გაუფასურებული ეროვნული ვალუტა, გაზვირებული მედიკამენტები და მომატებული ფასები საკვებ პროდუქტებზე. ამ ყველაფერთან ერთად არასასიამოვნო სიახლეა კომერციული სექტორისთვის. Დეკემბრის თვიდან რეგიონებში ბიზნეს გაზის ტარიფი 20 თეთრით გაუძვირდება. Მოქალაქეები მძიმე ყოფაზე საუბრობენ და ქვეყანაში სოციალური ფონის კიდევ უფრო გაუარესებას ელოდებიან. Ოპონენტები ხელისუფლების ეკონომიკურ პოლიტიკას უწუნებენ და შექმნილ ვითარებაში პასუხისმგებლობას სწორედ მათ აკისრებენ. გაუფასურებული ლარი, გაზრდილი ფასები ყოველდღიური მოხმარების პროდუქტებსა და მედიკამენტებზე. Ასეთია ვითარება დღეს საქართველოში. Გორელები ამბობენ, რომ გაძვირებული წამლები და პროდუქტები ყველაზე მტკივნეული პენსიისა და სოციალური დახმარების ამარა დარჩენილებისთვის იქნება. Რა არის აფი მითხარი შვილო? პენსია ავიღე და წამლებში ჩავყარეცა მოვდივარ. რაღაცა კაპიკები მიდეხლა, ხალხი ვიყიდო. კარტოფილი ვიყიდო და ზეთი ვიყიდო. დამთავრდა. მოტებული ნამდვილად არის. კი. შედარებაც არ არის, ბევრ ამაზე არის. ხლა კონკრეტულად ესე ფასები არ არის, მაგრამ ზოგადად კი, ბაზარში მითუმეტეს. იმდენად მინიმუმი აქვთ პენსია, რომ შეუძლებელი ამ ფასებით არსებობა. თქვენ ხო ხედავთ, რომ გამძვირებულია ყველაფერი? აბსოლუტურად ყველაფერი, ზეთი, პური, რა ვიცი ხოლმე რა, რა ჩამოთვალო, ყველაფერი გაძვირებული, შაქარი, ყველა გაძვირებული პროდუქტების პარალელურად იკლო მყიდველების რაოდენობამ ბაზარში. გორის აგრარულ ბაზარში მომუშავე მოვაჭრეები ამბობენ, რომ მომხმარებელი ცოტაა და შესაბამისად პროდუქციის რეალიზაცია უჭირთ. არის ვაჭრობა ბაზარში? არა, ნაკლებად. რამ გამოიწვია თქვენი აზრით? აი რა უფულობა მართლა უფულობა ამ გამოიწვია. არა აქვს ხალხსა ფული არ არის, ფული დაბა, რა ვიცი მე, ხალხი დადის გაოგნებული, თუ ვინმე შემოდის რავია. გაძვირებულია პროდუქტები? გაძვირებითაც გაძვირდა. აი რა გაძვირდა უფრო? რა პამიდორი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა მე თითქმის აქ რაც არის. არა რა ვაჭრობა ქარბატონო, უყურეთ ცარიელია ბაზარი. ეს პანდემია თავისას არჩება, ეს ფასების გაძვირება თავისას არჩება. აბა რა გავაკეთე? ვეღარ ვიგე. ხო, დიდი ეხლა ზან, ცარიელი ბაზარი, ხალხს ფული არ აქვს. გარდა პროდუქტებზე ფასების მომატებისა, მიმდინარე წლის 1 დეკემბრიდან რეგიონებში ბიზნეს სექტორისთვის გაზის ტარიფი 20 თეთრით გაძვირდება. აღნიშნული გადაწყვეტილება არასახარბიელო აღმოჩნდა სარესტორნო ბიზნესისთვის. აღნიშნულ სფეროში დასაქმებულები მიიჩნევენ, რომ გაზრდილი ფასები მათ ბიზნესზე უარყოფითად იმოქმედებს და შემოსავალზეც აისახება, რის გამოც შეიძლება არაერთმა რესტორანმა დახურვის გადაწყვეტილება მიიღოს. როგორც ცნობილია, 1 დეკემბრიდან ძვირდება გაზის ტარიფი 20 თეთრით, რაც ძალიან დიდ წვლილს როეთა ყვას დაატყობს ყველანაირ ბიზნესს, იმიტომ რომ 20 თეთრი ძალიან დიდი თანხა კუბზე. წარმოიდგინეთ, რომ ეს თვეში ძალიან დიდ სხვაობას მოგცემს და ეს გააძვირებს ყველანაირ პროდუქტს და ხალხის ფიქრები ძალიან ცუდი. დაუნებურად ალბათ უნდა ამ თანამშრომლები შევამციოთ, რომ რაღაცა ხელფასები მივცეთ, ვის დარჩებიან თანამშრომლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კი აბსოლუტურად ყველაფერზე იმოქმედებს ძალიან უარყოფითად. მე არ მეგულება ეხლა რესტორანი და საერთოდ საწარმო, რომელიც გაზეა, რომ ვის გაეხარდება, მაგრამ ეს არის საშინელება დამღუპელია რესტორნებისთვის. რატო? აი პირდაპირ დამღუპელი, იმიტომ რომ ჯერ ისედაც ისეთ შეკვეცილ დროში, ისეთ პირობებში გვიწევს ყოფნა, იქ ის უნდა აკონტროლო, იქ რა ქვია ის ანტისეპტიკები 1000 რაღაცა, ხო, იმაში ხო ცალკე ხარჯია, კაცო, კი არა ჩუქნის იმას და თან უცხოელი არ არის, ძირითადად რაზეც აქცენტს ვაკეთებდით, აი ესეთი პატარა რესტორნები, როგებაზე არ არის ლაპარაკი, არც ერთ რესტორანში მე ეგრევ თული. ჩემიდან ავიღებ რა, გადარჩენაზეა, როგორმე გაზაფხულამდე მივიდით, აი ეგ არის რა. დაკეტვის საფრთხის წინაშე რა ვდებ? დაკეტვის საფრთხის წინაშე რეალურად ავარ, მაგრამ აი უნდა რაღაც ეხა წარმოიდგინეთ, სხვა სამსახური უნდა ვნახო, რომ ეს ბიზნესი შევინახო. არანაირ გვერდით დგომას ვერ ავხედავთ, ანა ვერც ადგილობრივიდან, ვერც ცენტრალური ხელისუფლებიდან. ნებ მარტო მე კი არა, ნებისმიერი რესტორანი ხა. თუ ვინმე რაღაცას ცოტა ფაფხურობს, ცოტა დიდი რესტორნები. სასიცოცხლოდ აუცილებელ პროდუქტებზე რომ ფასები მომატებულია, ამბობენ ოპოზიციის წარმომადგენლები. ისინი ხელისუფლებას საზოგადოებაზე ზრუნვისკენ მოუწოდებენ და არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკაზე საუბრობენ. მართველ პარტიაში კი ამბობენ, რომ ისინი მოქალაქეების კეთილდღეობაზე მუდმივად ზრუნავენ,
ამის მაგალითად კი სოციალურად დაუცველი და იძულებით გადაადგილებულ პირთათვის განხორციელებული პროექტები მოჰყავთ. ვფიქრობთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან არაფერი დადებითი არ მოხდარა ამ კუთხით. ყოველწლიურად, ყოველდღიურად ძვირდება პროდუქტი და ჩვენი მოსახლეობის ყოფა ცხოვრება გაუსაძლესი ხდება. წარმოიდგინეთ, გაზის ძვირდება ახლა და რა მდგომარეობაში ჩავარდებიან ჩვენი მოსახლეობა ამ ზამთარში და ამ პანდემიის დროს. მოუწოდებთ მთავრობას, რომელიც არანაირად არ ზრუნავს ხალხზე და გადასულია მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე, რომ ამ ადამიანებს რამენაირად გაუსაძლეს პირობები შეუმსუბუქონ. ეკონომიკა, რომ გამოკეთდეს, ასე რომ ვთქვათ, ამისთვის აუცილებელი არის უფრო ფართომასშტაბიანი ჩართვა მოსახლეობისა. მე აქ ამაქ საუბარი, რომ უამრავი პროექტები არსებობს, ჯერ თვითონ სახელმწიფოსა აქ სოფლის მეურნეობასთან, მრეწველობასთან დაკავშირებით უამრავი პროექტები. რაც შეეხება მოსახლეობაზე ზრუნავს, რაც ახლა პროგრამები და პაკეტები არის სოციალურად დაუცველებისთვის, ჯანდაცვის სფეროში, ეს არაყოფილა. მოსახლეობას რატო აქვს ბანკის ვალები? აი, ზუსტად წინა ხელისუფლების პერიოდში არანაირი ჯანდაცვის პროგრამა არ იყო ფაქტიურად. ფასები მომატებულია საწვავზეც. 1 ლიტრი პრემიუმ ხარისხის საწვავის ღირებულება 3,19 თეთრს შეადგენს. ფასი მომატებულია დიზელის საწვავზეც და მისი ღირებულება 2,75 თეთრს შეადგენს. დღეს მდგომარეობით დამაიმედებელ პროგნოზებს ვერ აკეთებენ ექსპერტები. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა საწვავზე ფასის მომატება მომავალშიც გაგრძელდეს.